მოგესალმებით ბატონო პრემიერო, მთავრობის წევრებო, პატივცემულო კოლეგებო. მე დღეს მინდა მივმართო ჩემს ყოფილ თანაგუნდელებს და ყოფილ თანამებრძოლებს. ჩვენ ერთად ვიბრძოდით და ერთად დავამარცხეთ ავტორიტარული ხელისუფლება. ამ გამარჯვებით ჩვენმა ქვეყანამ და მასთან ერთად ყოველმა ჩვენგანმა მოვიპოვეთ შანსი და შესაძლებლობა იმისა, რომ თავისუფლება, სამართლიანობა და დემოკრატია ნამდვილი და უტყუარი გამხდარიყო. ჩვენ ერთად ვიბრძოდით იმისთვის, რომ საქართველოს ევროპული დემოკრატიის ქვეყანა, ადამიანი კი ჩვენი სახელმწიფოს მთავარი ღირებულება ყოფილიყო. ჩვენ თითქოს ერთად გვჯეროდა, რომ გამარჯვების შემდეგ სახელმწიფოში დავამყარებდით კანონის უზენაესობის, დავამყარებდით კანონის გარდუვალობის და უდანაშაულობის პრეზუმპციის პრინციპებს. ქვეყნის მართვას კი გაინაწილებდნენ დამოუკიდებელი, ძლიერი და დემოკრატიული სახელმწიფო ინსტიტუტები, რომელთა შორის ურთიერთპატივისცემაზე დამყარებული თანამშრომლობა გაიშლებოდა. ჩვენ ერთად ვიბრძოდით იმისთვის, რომ არავითარ შემთხვევაში აღარ მომხდარიყო ხელისუფლების უზურპაცია ერთი რომელიმე ინსტიტუტის ან ერთი რომელიმე ადამიანის მიერ. სწორედ ამიტომ პირველ რიგში ჩვენ მოგვეთხოვება შექმნილი პრობლემების ნაცვლად გარკვევით დანახვა და გააზრება, მაგრამ ეს არ არის ადვილი. ძალადობის და სისასტიკის აღკვეთის გარდა თუ რამე არსებითად განასხვავებს ახლანდელ ხელისუფლებას წინამორბედისგან, არის მოჭარბებული ბუნდოვანება. სწორედ რომ ბუნდოვანია ხელისუფლების როგორც საშინაო, ასევე საგარეო პოლიტიკა. გაურკვეველი და რაღაცნაირად გადღაბნილია ხელისუფლების როგორც განცხადებების საერთო შინაარსი, ასევე პრაქტიკული საქმიანობა. მოკლედ მოგახსენებთ, რომ ქართული ოცნების საპარლამენტო უმრავლესობას და მთავრობას აქვს აკისრია კანონითა და კონსტიტუციით განსაზღვრული მოვალეობები, მაგრამ ორივე მათგანი ისეთ მდგომარეობაშია, რომ თავისი კანონიერი და ცხადია სავალდებულო მოვალეობის შესასრულებლად აუცილებლად სჭირდება სპეციალური ნებართვა, უფლების მიღება. ხელისუფლების უფლებო მოვალეობა არის პარადოქსული მოვლენა, ვითარება, რომელშიც გარკვეული ცინიზმიც გამოსჭვივის. მთავარი კი ისაა, რომ ხელისუფლების შტოებში უფლებო მოვალეობის გავრცელება არის პოლიტიკური კრიზისი, რომელიც დამოუკიდებელი დემოკრატიული სამართლებრივი სახელმწიფოსთვის დამღუპველია. ისევე დამღუპველი, როგორიც შეიძლება აღმოჩნდეს საქართველოში დაწყებული ეკონომიკური კრიზისი, რომლის დანახვა და აღმოფხვრა ხელისუფლების მოვალეობაა. გაძვირებული კრედიტები, პროდუქტებზე გაზრდილი ფასები და კიდევ უფრო გაღარიბებული მოსახლეობა. ასეთია ჩვენი ცხოვრების ნამდვილი ყოველდღიურობა, მაგრამ ჩვენი ხელისუფლება, ქართული ოცნების მთავრობა და საპარლამენტო უმრავლესობა ეკონომიკურ კრიზისს ჯიუტად არ იმჩნევს, არ აღიარებს, არამედ უარყოფს მის არსებობასაც კი, მაგრამ ამდენი ნათელი გონების კოლექტიური დაბნელება და მეთანხმებით თითქმის შეუძლებელია, რაც იმას ნიშნავს, რომ მათ უბრალოდ არ გააჩნიათ შესაბამისი უნარი და შესაძლებლობა, რომ ხალხი და ქვეყანა ეკონომიკური კრიზისიდან გამოიყვანონ. უფლებო მოვალეობამ ისე მოიცვა და ისე გამსჭვალა ქართული ოცნების ხელისუფლება, რომ სახელმწიფოს ძირითადი დემოკრატიული ინსტიტუტების ერთ-ერთი მთავარი მოვალეობის, ერთმანეთის პატივისცემის და ერთმანეთთან კეთილსინდისერი თანამშრომლობის მოვალეობის შესრულება პრაქტიკულად შეუძლებელი გახდა, მაგრამ ეს არა მხოლოდ პროფუნქციონალურ გათიშვას იწვევს ინსტიტუტებს შორის, უფლებო მოვალეობის მქონე სახელმწიფო ინსტიტუტები პირადი ანგარიშწორების იარაღი ხდება იქ, სადაც ესა თუ ის ადამიანი კეთილსინდისიერად ცდილობს შეასრულოს მასზე კონსტიტუციით დაკისრებული მოვალეობები. სწორედ ამას ადასტურებს პრეზიდენტთან გიორგი მარგველაშვილთან მთავრობისა და უმრავლესობის უდიერი დაპირისპირება, ხოლო ამ დაპირისპირებას ყველაფერთან ერთად პრეზიდენტის ინსტიტუტისა და საერთოდ სახელმწიფო ინსტიტუტების პრესტიჟიც ეწირება. ქვეყნის საგარეო პოლიტიკა მართლაც რომ საკმაოდ გადღაბნილია, ორაზროვანია,
ამაზე მეტყველებს ხელისუფლების დაზეპირებული განცხადებები ქვეყნის დასავლური და ევროატლანტიკური მისწრაფებების თაობაზე, რასაც ახლავს იმავე ხელისუფლების სხვა წევრების მხრიდან ხშირად ამ განცხადებების საპირისპირო განცხადებები. ასეთ ვითარებაში თავდაცვის ახალი მინისტრის დანიშნავს, მხოლოდ ფასადის შელამაზება შეიძლება აღმოჩნდეს, კიდევ ერთი საზეპიროს გამეორება. თუმცა მალე გახდება ნათელი. იგი საქმით შეასრულებს დამოუკიდებელი საქართველოს თავდაცვის მინისტრის როლს, თუ მხოლოდ ხმამაღალი სიტყვით. პირადად მისი და მთლიანად რესპუბლიკური პარტიის განძრახვა შეიძლება არც იყოს საეჭვო, მაგრამ სწორედ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორია გვარწმუნებს, რომ სახელმწიფოსა და პოლიტიკაში უმეტესად მართვის არსებული მეთოდები ცვლიან და განსაზღვრავენ ადამიანებს და არა პირიქით. ამიტომ ყველას განსაკუთრებული სიფრთხილე და სიფხიზლე გვმართებს, რათა არავინ მოატყუოს ძალაუფლების ბურუსმა. თავს იტყუებს, ვისაც გონია, რომ თუ შუაგულ ბრძოლაში გულზე ხელს დაიკრებს, მისი ამ ჯადოსნური ჟესტის ძალით ბრძოლა დამთავრებული აღმოჩნდება, თვითონ კი გამარჯვებულებს შორის. თავს იტყუებს, თუ გონია, რომ აპლოდისმენტების დიდსულოვნად მოსმენის გარდა მხოლოდ ისე ვალება, რომ მისი აზრით დამარცხებულ მოწინააღმდეგეს საქციელი დაუწუნოს, დატუქსოს და ჭკუაც დაარიგოს. მაგრამ ზოგისთვის ადვილი როდია იმის დაჯერება, რომ არსებობენ ადამიანები, თანაც პოლიტიკოსები, რომლებიც არასოდეს იკადრებენ ჭორიკნების გასახარად ყველაფრის გამომზეურობას, რადგან ეს იციან, იმედოვნებენ, რომ დაუსჯელად და უტიფრად შეუძლიათ სწორედ იმის გაკეთება, მოსთხოვონ ადამიანს თავისი ნათქვამის დასადასტურებლად, რასაც არ იკადრებს არც ერთი თავმოყვარე და ღირსების მქონე ადამიანი. შესაბამისად არ იკადრებს არც ერთი ჩვენგანი, არც ერთი თავისუფალი დემოკრატი. ეტყობა ზოგისთვის ადვილია, როცა კი დასჭირდება ბოროტად ისარგებლოს სხვისი ღირსებით, თუნდაც ეს საკუთარი ღირსების ფასად დაუჯდეს. გუშინ ჩვენი ფრაქცია შეხვდა პრემიერ-მინისტრს და მინისტრებს. სამწუხაროდ პრემიერ-მინისტრმა ჩვენს არც ერთ კითხვას არ გასცა პირდაპირი პასუხი, არამედ მათ თავი არიდა და სიტყვა ბანზე აგვიგდო. სამაგიეროდ შეხვედრის ბოლოს მან წამოიწყო დაწვრილებით საუბარი ირაკლი ალასანიაზე და კაბელების საქმეზე, თუმცა ამის თაობაზე არავის არაფერი უკითხავს. ცხადია, ჩვენ შევეცადეთ, რომ მას შეეწყვიტა ამ თემაზე საუბარი, რადგან არ გვსურდა ჩვენით ყოფილი თანამებრძოლის და საქართველოს მთავრობის ამჟამინდელი ხელმძღვანელის მიერ შეთხზული ამბები, რომელსაც ჩვენ თავისუფალმა დემოკრატებმა არაერთხელ გავეცით საკადრისი პასუხი, კიდევ ერთხელ მოგვესმინა და არც ის გვინდოდა, რომ მას ნებით თუ უნებლიეთ კიდევ ერთი დანაშაული ჩაედინა იმ ადამიანების წინაშე, რომელთა უდანაშაულობის პრეზუმპცია უკვე არაერთხელ დაარღვიეს. გუშინ პრემიერ-მინისტრის შეფასება პარლამენტის ტრიბუნიდან აღიქმებოდა სრულიად აშკარა ზემოქმედებად სასამართლოზე, რომლის მორიგის ხდომა 16 მაისს უნდა გაიმართოს. ესეც რომ არ იყოს, დღეს პარლამენტიდან დობის გამოცხადებას ითხოვს მთავრობა, რომელმაც ქვეყანა ეკონომიკურ კრიზისში ჩააგდო და არ გააჩნია არც უნარი და არც შესაძლებლობა, რომ სახელმწიფო და ხალხი შექმნილი ვითარებიდან გამოიყვანოს. მთავრობა, რომელმაც უარი თქვა ადამიანის პატივისცემაზე, ნდობაზე და სახელმწიფო ინსტიტუტების დამოუკიდებლობაზე. მთავრობა, რომელმაც გააგრძელა მოსახლეობის დაყოფა და დაპირისპირება. მთავრობა, რომელმაც უარი არ თქვა პროკურატურის პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენებაზე და ასე შემდეგ. ცხადია, რომ ჩვენ თავისუფალი დემოკრატები ამ მთავრობას მხარს არ დავუჭერთ. მადლობა.